Ლელომ კი აშკარად მიზანი შესვალა და საქართველოს ნაცვლად სააკაშვილისათვის ბრძოლის გზას დაადგა. ყოფილ ბანკირთა პარტია რახანია სწორედ ნაციონალური მოძრაობის დღის წესს რიგით მოქმედებს. ასე არიან პირველები ყველა მათი ინიციატივის აღსრულებისას. მანდატებზე უარი, ულტიმატუმები, ქუჩის გზა საპარლამენტო ცხოვრების ნაცვლად. რადიკალიზმში ამორმა პოლიტიკურმა სუბიექტმა ცალსახა ერთიანობა ნახა. Ხოლო ულტიმატუმი ლელოსგან კი ასეთია, მოლაპარაკება მათი მოთხოვნების გათვალისწინებით, წინააღმდეგ შემთხვევაში კი სამოქალაქო დაუმორჩილებლობა. ეს შეუსაბამობა ქართული ოცნებისთვის მიუღებელია, რისთვის არის მზად მართველი გუნდი. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ დიალოგი მისაღებია კონსტრუქციულობის შემთხვევაში, ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ და საპარლამენტო სივრცეში. რას გვთავაზობს ოპოზიცია? ქეთი გრიგორაშვილია პირდაპირ ეთერში. Opposition ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის ნარატივის მქონე ლელო ითხოვს, რომ საკუთარი ულტიმატუმების დაკმაყოფილებისთვის ოპოზიცია და მართველი გუნდი მიუსწრეს ერთ მოლაპარაკების მაგიდას და მათი მოთხოვნების დაუკმაყოფილებების შემთხვევაში ლელო შეიძლება ითქვას, რომ იმუქრება სამოქალაქო დაუმორჩილებლობით. ყოველ შემთხვევაში ამ პარტიის წარმომადგენლებს ქვეყნის მომავალი ასე წარმოუდგენიათ. მართველი გუნდის წარმომადგენლები მზად არიან მოლაპარაკებებისთვის, მხოლოდ კონსტრუქციულისთვის და ოპოზიციის წევრებს ელოდებიან საკანონმდებლო ორგანოში, იმ შემთხვევაში თუ საუბრის მთავარი თემა იქნება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხები და არა რომელიმე ერთი პარტიის ან მოქალაქის სურვილები. რადგან რომ საკუთარ პირადი ვიზრობა პარტიული ინტერესები არ დავაყენოთ ქვეყნის ინტერესებს მაღლა. პრემიერ-მინისტრი ოპოზიციასთან კონსტრუქციული დიალოგის ინიციატივით გამოდის. სირაკლი ღარიბაშვილი მინისტრთა კაბინეტთან ერთად მზად არის ქვეყნისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებებსა და გეგმებზე ოპონენტებთან ერთად იმსჯელოს. შეხვედრის ადგილად კი პარლამენტს მოიაზრებს. დღეს არის რეალურად ის დრო, როცა შეიძლება დავიწყოთ საუბარი გაერთიანებაზე. დავიწყოთ საუბარი მხოლოდ საქმეზე. ეკონომიკის განვითარებაზე, მოსახლეობის წინსვლაზე, კეთილდღეობაზე, აი ამ საკითხებზე და მთავრობის გეგმებზე მათ შორის. მე მზად ვარ აბსოლუტურად კონსტრუქციულ რეჟიმში ვითანამშრომლობ ოპოზიციასთან მათ შორის. და მე მინდა ასე ვთქვა, რომ ოპოზიციის ასე ვთქვათ ადგილი და ამ დებატების ადგილი არის პარლამენტი. მე მზად ვარ მთელი ჩემი შემადგენლობით, მთავრობის შემადგენლობით ძალიან ინტენსიურ რეჟიმში მიიღო მონაწილეობა ამ დებატებში. ოპოზიციასთან. ოღონ საგნობრივი შინაარსობრივი განხილვები. Და რა უსაგნო და აბსოლუტურად არაფრის მომცემი და მოსახლეობისთვის უინტერესო დისკუსიები. დიალოგის დაწყების ერთ-ერთი ინიციატორია ლელოც, თუმცა ულტიმატუმებით. მოთხოვნები მიხეილ სააკაშვილს ეხება და არა ქვეყნის განვითარების სურვილს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ლელო შეიძლება ითქვას, რომ წინასწარ აანონსებს სიტუაციის უკიდურესად გართულებას და სამოქალაქო დაუმორჩილებლობას. საზოგადოება გახლეჩილია ორ ნაწილად. საუბარი არის ადამიანის სიკვდილის სიცოცხლეზე. ვის რავანაირი, ესე ვთქვათ, სენტიმენტები ან ბოღმაედოს გულში. კიდევ ვიმეორებ, დღეს ლაპარაკია, რომ ჩვენ უნდა მოვახერხოთ ისეთი სიტუაციის შექმნა, სადაც ამ ადამიანს ლაპარაკი არის საქართველოს მესამე პრეზიდენტზე, არ დაემუქროს, ესე ვთქვათ, სიკვდილი. თუ ეს მოხდა, ღმერთმა დაიფაროს, მე ესეთი ინტერვიუები აღარ გვიშველის ჩვენ. ჩვენ ქონდა საუბარი ჩვენს განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მოგვიწოდებს და მოუწოდებს უყველას, რომ აუცილებელია დიალოგი ვითარების დეესკალაციისათვის. პარტია გირჩის წევრები ამბობენ, რომ საუბარი ყოველთვის უფრო სასარგებლოა ვიდრე ჩხუბი, თუმცა ლელოს განცხადების პათოს არ ეთანხმებიან. დიალოგის აუცილებლობაზე საუბრობენ მოქალაქეებშიც, მაგრამ არა ერთი კონკრეტული ადამიანის გარშემო. მათი შერიგების მცდელობა თან იმ პარტიის მიერ, რომელზე მხარი აირჩია ამ ბრძოლაში და შუამავლობის ინიციატივა, ჩემი აზრით არ გამოიყურება დამაჯერებლად. დიალოგი არის წინაპირობა იმისთვის, რომ რაღაც ნაბიჯები გადავდგათ და მთავარი ახლა რაც უნდა გაკეთდეს არის დავიწყოთ დიალოგი საკონსტიტუციო ცვლილებების საბოლოოდ მიღებაზე, რაც პირველი მოსმენით არის მიღებული. ეს არის პირველი ნაბიჯი, რითაც შეგვიძლია ჩვენ ცოტა გავლენოთ სიტუაცია, იმიტომ რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის სამომავლოდ ქართული პოლიტიკური პლურალიზმისთვის და დემოკრატიისთვის. მმართველი გუნდისთვის კი კონსტრუქციულ რეჟიმში გადასვლის გზა პარლამენტში მიდის. მათთვის გაუგებარია, რატომ უნდა იმსჯელონ პოლიტიკოსებმა სამართლებრივ საქმეზე. თუ ოპოზიციას მსგავსი მოთხოვნები არ ექნება, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიცია საკანონმდებლო ორგანოში ელოდებიან, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში განიხილონ ქვეყნისთვის აუცილებელი საჭიროებები. პოლარიზაციის დაძლევის და კონსტრუქციულ რეჟიმში გადასვლის გზა არის საპარლამენტო მუშაობა და არა პარლამენტისთვის ბოიკოტის გამოცხადება და არა რაღაცების მოწყობა სახელმწიფო დაწესებულებების წინ თუ შესასვლელებთან.
თუ გვინდა პოლიტიკური დიალოგი, ამისთვის არსებობს პარლამენტი. ელონორი კრიზისი არ არის იმის საფუძველი, რომ ქვეყანა არიოდა დესტაბილიზაციას პირიქით. შეუწყო ხელი, არსებობს პარლამენტი და პარლამენტში ყველანაირი პირობა, რომ ნებისმიერი კანონპროექტი იქნება თუ სხვა საკითხი, თუნდაც დებატების ფორმატში იქნეს განხილული. დიალოგზე როცა ვსაუბრობთ, უნდა ვისაუბროთ ნამდვილ თემაზე, ის რაც აინტერესებს ჩვენ ხალხს, ის რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ეკონომიკისთვის და ქვეყნის წინსვლისთვის, და არა გამოგონილ თემებზე დიალოგი. ეს არის სამწუხარო რეალობა ოპოზიციის, რომ ისინი ხელოვნურად ქმნიან რაღაც თემებს და ფიქრობენ, რომ თითქოს ამ თემებზე გაშლილი არის საჭირო დიალოგი. როგორი იქნება ჯერ კიდევ დასაწყები დიალოგის მომავალი, სადაც უკვე ვიცით, რომ ოპოზიცია ულტიმატუმის ენით საუბრობს, ეს უახლოეს მომავალში გაირკვევა.